같은 쌀이 다 무카라 რომელი წეხებოდა ნუ ესეთ ვითარებას ტექსტის მარტივად ვიყოთ რომ მე ვერ მომწუდა შეხაში ვიღაცა ვერ მწუდება და ვიღაცებს გარეთ მწავს იმათ მიხედავთ ეს არ არის პირველი და უკანასკნელი ეს მუქარები მე სულებით არ მადარდებ შემი უჯარის მდგომარეობა გარეთ სულებით არ მადარდებს იმიტომ რომ ნებისმიერი მუქარა ვიცი რომ ჭიანჭველების მხრიდან მხოლოდ მუქარაა და მეც იქეთ ვერსად ვერ წავ მაგრამ ერთი რაღაცა მინდა თქვა ამ ხალხს კიდევ ერთხელ უნდა გაუმეორო ეს ქვეყანა და ეს მდგომარეობა და ჩვენ არ ვართ ის რაც გონიათ მაგათ 90-იანი წლების რუსეთში და 90-იანი წლების ბიძინა ივანიშვილის აზროვნება. აი ეს არის პოლიტიკურად ჩასარეცი ხალხი, რომელიც სამწუხაროდ საქართველოს ჯერ ვერ ჩარეცა. საბადრობა ჩარა. და ეს არის ბადრობა სამართლია. ის მუმიები, ზუსტად ის მუმიები, რომლებიც ამდენ 90-იანი წლებიდან და დღეს გასავლიან კიდე ჭუას. ვისი მხრიდან და ვისი მისამართი? შენი მისამართი, ბადრობა სამართლია. არა, თქვენ ხო ძალიან ადვოკატი. აი გოგას დაურებს, გოგას. გოგას დაურებს. არა მუქარა, ეს ის სამართლის დანაშაულია. პირველ ხო სამართალსა ორგანოებს, პროკურორებს აღნიშნული განცხადება მიიღოს განცხადება და შესაბამისი რეაგირება მოახდინოს. თუ საქმეში მონაწილე ადვოკატის მიმართ განხორციელდა მუქარა, როგორც ბრალდებული ბატონი ბაშანა ახალაია აცხადებს, ეს მხოლოდ განცხადებად არ უნდა დარჩეს. ყველა ვიცოდით, მაგალითად კანონიერი ქურდების შესახებ. და სანამ კანონი არ მივიღეთ, არაფერი არ შესაძლებელი არ შეგვიძლია. ეხლა თემი საქართველოს ცხოვრობ და ყველა ვიცით მაფიოზების შესახებ. პოლიტიკური მაფიოზების, კრიმინალების, ბანდიტების შესახებ. ჩვენ უნდა მივიღოთ კანონი სწორედ აი პოლიტიკური მაფიის შესახებ, რომელიც ქვესაც კლასიკურად ექცევა ბიძინა ივანიშვილი. სასამართლო